საქართველოს ბანკი ფულადი გზავნილების სისტემაზე ელო ახალ მომსახურებას ნერგავს. ამიერიდან მომხმარებელ საშუალება ეძლევა SMS ბანკიდან სერვის ცენტრიდან გაგზავნოს გზავნილი ელვა, რომელსაც მიმღები განაღდებს საქართველოს ბანკის ნებისმიერ ბანკომატში ან სერვის ცენტრში. Амастан გზავნილის მისაღებად არ არის აუცილებელი გზავნილის მიმღები ფლობდეს საქართველოს ბანკის პლასტიკურ ბარათს. ელვას გზავნილების გაგზავნა და განაღდება ხორციელდება ეროვნულ ვალუტაში, ხოლო ფულადი გზავნილის და განაღდების მაქსიმალური ლიმიტი 1500 ლარია. Გზავნილის განაღდება უფასოა. Ფულადი გზავნილი ელვათი სარგებლობა გამარტივდა როგორც გამგზავნისთვის, ისე მიმღებისთვის. Გამგზავნს შეუძლია გზავნილი სერვის ცენტრში მიუსვლელად გააგზავნოს. Амистуй сакмарисия мобилури телефони да СМС банкис бзанеба, ромасац ткен телефонжи ертхел даимахсовреб. Акрепулс тест гагзавнит номерзе 44-44 мимгебит ткенс мер мицодебули СМС кодита да гагзавнили танхис моцулобис мититебит, шезлебс гаанахдос танха საქართველოს ბანკის ნებისმიერ სერვისცენტრში ან банкоматში პლასტიკური ბარათის გარეშე.